მოგესალმებით მეგობრებო, დღეს იქნება ქიალი და მე გავხსნი სამ ფართიქის, სამ ეპიკის, სამ რეირქის. ჩართული იყავით რომ ნახოთ რას ამოვაგდებთ CyberCraft სერვერზე. მოკლედ მეგობრებო, სანამ ვიდეოს დავიწყებდი, შემთხვევით გავხსენი ერთი ფართი და მივიღე ერთი ფართი. მაგარია, მოდი დავიწყოთ ფართის გახსნა. სამი ვოუთქი, ძალიან კაია. კიდევ სამი, კიდევ სამი და კიდევ სამი. კაი, არა უშავს. მოდი ვოუთებით დავიწყოთ. Jump boost-ი, კაია, სპავნერი ზომბის, კარგია. აუ, შალკერი, ძალიან მომწონს მე ეს, კაია. მოდი გავხსნათ ყველაფერი და ვნახოთ ბოლოს რას ამოვაგდეთ. ოპა, villager spawn egg, ძალიან კაია გამომადგება ბაზისთვის. და 50 coin-ი! ვა, რა მაგარია. მოდი epic crate key გავხსნათ ეხა. და ბოლოს rare-ი, რა თქმა უნდა, ყველაზე მაგარია. უ, shield-ი ეს გამომადგება, კაია. კიდევ shield-ი, კაი, არ მჭირდებოდა. რვა მიზრე ბლოკი. ვაიმე, როგორ მჭირდებოდა. კარგი, აბა, ეხა სამი rare-ი, ნახოთ. Rare helmet-ი, აუ, როგორ მჭირდებოდა. Yes, iron pickaxe? Pickaxe ძალიან კაია, ცუდი არ არის. და ისალე pickaxe. კაი, გავყიდი ეს pickaxe, ერთს დავიტოვებ. რა თქმა უნდა, shield-საც გავყიდი. დღეისათვის სულ ეს იყო. იმედია მოგეწონათ ვიდეო და არ დაგავიწყდეთ რომ დაალაიქოთ და გამომიწეროთ არხი და ჩართოთ ის ეს არის ღილაკი. აბა, კარგად.